რესპუბლიკა განათლებული ადამიანების არჩევანს ემყარება და ხალხის ნებას ასახავს. დღევანდელი ჩვენი თაობის თემა იქნება ტერორის ენა საბჭოთა კავშირში. ეს ტერორის ენა ასე ვთქვათ გამოყოფილი ფენომენი არ ყოფილა. ის ემყარებოდა მთლიანად საბჭოთა პროპაგანდას. ხა ქართული ტერორის ენა, ქართული საბჭოთა ენა მთლიანად იყო გამეორება აი ამ რუსული პროპაგანდისული მანქანის და თუ ვილაპარაკებთ იმაზე, რომ ეს რუსული პროპაგანდისტული მანქანა ძირითადად გაზეთ პრავდის საშუალებით გადაეცემოდა, ხდებოდა მისი ჩანერგვა მასებში, ძალიან ადვილად დავინახავთ ამას გაზეთ კომუნისტის ფურცლებზე. ჯერ პირველი ის, რომ საერთოდ ძალიან ბევრი სტატია პირდაპირ ითარგმნებოდა და იქ ეწერა პრავდის მოწინავე. მაგრამ თვითონ ენობრივი ერთეულებიც კი, რომელიც ვთქვათ სოციალისტური წყობის დამყარების მერე შეიქმნა, ისინიც პირდაპირ ითარგმნებოდა და რაც მთავარია, ის სულისკვეთება, რაც იყო ასე ვთქვათ საბჭოთა მაღალი ეშელონების ტვინში მოხარშული, მთლიანად გადმოეცემოდა აი ამ ქართულ სივრცესაც. თვითონ სტალინი სხვადასხვაშორის ამბობდა, რომ მე არავითარი საბჭოთა ენა არ შემიქმნია, უბრალოდ ის ფიქრობდა, რომ ეს ენა ჩააყენა სოციალიზმის სამსახურში. ის აი 1950 წელს წერს, რომ როგორცო რუსული ენაო ემსახურებოდაო ადრეო რუსულ ბურჟუაზიულ კულტურასო, ზუსტად ისე ემსახურება ახლაო ეს რუსული ენაო ამ ჩვენს საბჭოთა წყობას და საბჭოთა კულტურასო. თვითონ ეს ენა უნდა გაიყოს ხა პრესის ენათ და თქვა ხატრულ ენათ, არა? ძირითადად მასებზე მოქმედებდა ეს პრესის ენა და მთელი ეს პროპაგანდისტული მანქანა დასაწყისიდან ბოლომდე აი პრესის ენით მუშაობდა, რომ აი ინდოქტრინიზაცია მოეხდინა ამ საკუთარი იდეოლოგიის. აი ენას ახასიათებდა, ესე ვთქვათ, მგზნებარე კამპანიური ტონი, ახასიათებდა დეკლამატორული სტილი, მონოლოგის რეჟიმი და ის იყო ახალი პოლიტიკური რელიგიის, აი ლამბერტის ტერმინი რო ვიხმაროთ, პიტერ ლამბერტის ტერმინი რო ვიხმაროთ, ახალი პოლიტიკური რელიგიის ასე ვთქვათ გამავრცელებელი მასებში. რატომ ვამბობ ამ პოლიტიკურ რელიგიას? იმიტომ რომ ეს საბჭოთა პროპაგანდა ორ ძირითად ღერცს ეფუძნებოდა. ერთი ეს იყო სუბორდინაცია, მკაცრად განსაზღვრული ზემოდან ქვემოთ, რასაც გიბრძანებდე, და მეორე ეს იყო რწმენა. საბჭოთა ადამიანს უნდა დაეჯერებინა, უნდა ერწმუნა ის ერთი ურყევი ჭეშმარიტება, რასაც ასე ვთქვათ ზემოდან უქადაგებდნენ ამ მონოლოგის საშუალებით. და ეს ყველაფერი ხდებოდა აი რაღაცნაირი თითქოს ენის ხეულში შეყავდათ ინექცია, იმით რომ ამას ჰქონდა ძალიან ასე ვთქვათ ფართო ხასიათი. ყველაფერი, ყველა მოვლენა განიხილებოდა ზუსტად ამ ჭრილში. მეორე, ეს იდეოლოგია მოითხოვდა, ასე ვთქვათ, მასებისგან, რომ მათ ერწმუნათ, რომ სამყარო არის გაყოფილი ორ ნაწილად. ეს არის საკუთარი და უცხო, ანუ ჩვენ და ისინი. აი ამ ორ ნაწილად ყოფდა საბჭოთა პროპაგანდა სამყაროს და ნელ-ნელა უკვე 36 წელს უკვე ძალიან ყარად ჩამოყალიბდა ეს ტენდენციები, რომ
გადახვევა უკვე დანაშაულად ითვლებოდა. თუმცა თავიდანვე, აი 21 წლის მარტის კომუნისტსაც თუ გადავშლით, ჩვენ ნახავთ, რომ უკვე ეს ჩვენ და ისინი ძალიან ყარა ეს არის უკვე გამიჯნული და რაც თავარია ეს აწმყო, რომელიც დადგა უკვე კომუნისტური რეჟიმი, ну, მასში ბოლშევიკური რეჟიმის შემოსვლასთან ერთად, იყო ბრწყინვალე, ძვირფასი და გვიქადა რაღაც უმშვენიერეს მომავალს, როდესაც სამარცხვინო იყო და საშინელი ის წარსული, რომელშიც საქართველო მანამდე იმყოფებოდა. აი მე მაქვს აქ ამონარიდი ერთი: წევლითა და კრულვით მოიგონებს ქართველი ხალხი თავისი ისტორიის სამარცხვინო ფურცლებს და მით უფრო გაკაჟებული, გაფოლადებული, ეს ფოლადი აქაც უკვე არის, მიეგებება ბრწყინვალე ხვალეს. ბევრი არამზადა ბნელი ზრახვების მქონე მოვა ჩვენი პარტიის კარებთან, ნუ ალბათ გულისხმობდა ყოფილ პირველი რესპუბლიკის მთავრობაში ნამუშევარ ადამიანებს, ან იმ პარტიებს, ხო? საბჭოთა უფლების გამოცხადებით საქართველოში იწყება სრულიად ახალი დიდებული ხანა ჩვენი ცხოვრების. ეს არის 21 წლის მარტის კომუნისტი. თუმცა ეს სტილი არ შეცვლილოდა, კიდევ უფრო სქემატური გახდა უკვე მაგალითად 36 წელს ეს მენშევიკები ძალებში, როგორც მათ დაარქვეს, უკვე აღარ მოიხსენიებიან, ასე ვთქვათ, ეპითეტების და მარკერების გარეშე. და აი 36 წელს, 35 წლისავე იყო გასაბჭოების, მთელი წერლები წაიყვანეს რაღაც საკავშირო ყრილობაზე, სადაც გამოვიდნენ სიტყვით და ძალიან დასანანია, რომ მაგალითად მიხეილ ჯავახიშვილი ამბობდა ასეთ სიტყვებს, რომ ეს მენშევიკური ბუნება უარყოფით კონტექსტში და მენშევიკური საშავბნელი დემოკრატია ბჭყალებში. და გაზეთები აი ამ 15 წლისთავის აღსანიშნავად აჭრებული იყო კარიკატურებით, სადაც ეს შავბნელი მენშევიკები, საზისღარი ბურჟუაზიული გადმონაშთები იყვნენ განკითხებულნი. აი ეს ასეთი დაყოფა დღემდე, თქვათ, ეს ფორმულა, როდესაც მთელი სამყარო იყოფა რაღაც ბედნიერებად და უბედურებად, კეთილებად და ბოროტებად, აი ეს სქემა მგონია, რომ დღემდე მუშაობს ჩვენს რეალობაშიც. ჩვენ ამ შავ-თეთრი ფერებიდან ვერ ამოვდივართ და გინდათ პირველი რესპუბლიკის შეფასებაში თქვათ, ხედავთ, რომ ჩვენ პირდაპირ ვიმეორებთ იმ კლიშეებს, იმ ლოზუნგებს, რაც ჩაიდო წლების განმავლობაში აი ამ საშინელი პროპაგანდით, როდესაც მუდმივად ადამიანებს ერთი და იგივეს უმეორებდნენ აი ამ ლოზუნგების, კლიშეების, აი ამ შეფასებითი ლექსიკის სახით, რომ ისინი არიან არამზადები, გაიქცნენ, თქვათ, ისინი არიან მოღალატეები ქართველი ხალხის და აი ეს დღემდე გრძელდება. ვერანაირად ვერ დავაღწიეთ თავი აი ამ საბჭოთა პროპაგანდის მანქანის მოქმედებას, ასე ვთქვათ, რაღაცა გადაფასდა, ვთქვათ, ბოლშევიკური აღარ არის დადებითი ეპითეტი და დღეს უკვე არის ეს უარყოფითი ეპითეტი, ვთქვათ, კაგების თანამშრომელი მაშინ იყო, ასე ვთქვათ, მოხსენიებული როგორც დადებითი, მაგრამ დღეს ის არის უარყოფითი, მაგრამ რჩება რაღაც ისეთი თემები, რომელშიც ჩვენ ვერაფრით ვერ მოხდა, ვთქვათ, გადახარშვა. მაგრამ რომ მოხდეს ეს გადახარშვაც არა, ჩვენ პირდაპირ მათ ჩავსვანთ გმირების ამპლუაში. ანუ ის, რომ მოვლენა შეფასდეს რაღაცნაირად კონტექსტში, პერსპექტივაში, ადამიანებმა შეისწავლონ ეს მოვლენა, ან თუნდაც პიროვნების საქციელი, ისე რომ არ ჩასვან ის რომელიმე ყუთში, ან შავში, ან თეთრი, ან ბოროტების, ან კეთილების, დღემდე
ამას ვერ ვახერხებ და სწორედ აი ამდენწლიანმა აი ასეთმა მუშაობამ პრესის პირველ რიგში და შემდეგ ამაში უკვე ჩაერთო მთელი კულტურა, ხო? ჩაერთო ამაში ტელევიზია, ამაში ჩაერთო კინო, თეატრი, მუსიკა, ანუ ყველაფერი მუშაობდა ამაზე. არ შეიძლება უბრალოდ რომ მართლა ამას არ დაეტოვებინა რაღაც ტრავმა. მაგრამ ნუ აი ხედავთ რომ დღემდე ვართ აი ამ ტყვეობაში რომ ვერაფრით ვერ გადაგვიფასებია და არ შეგვიძლია რომ ობიექტური თვალით შევხედოთ და დავინახოთ შეცდომებიც, ნაკლიც, მაგრამ დავინახოთ პოზიტივიც და ეს მოვლენა, ეს პიროვნება რაღაცა ნაკრები იყოს ამის და არა ვთქვათ რაღაცა ერთი ან არამზადა ან თქვა დიადი ფიგურა. აი ეს სხვადასხვა სოვიეტოლოგები ხშირად ამბობენ რომ ის ჰეროიზაცია რომელიც სტალინის ძირითადად სტალინის ფიგურას ახლდა თან, ხო? და მეორე მასთან ერთად ჰეროიზდებოდა მთელი ეს ბოლშევიკური სპექტრი, მიდიოდა დემონიზაციის პარალელურად. იმიტომ თუ არ ყავდა მტერი ამას, არა, მაშინ ეს ჰეროიზმი რაღაცნაირად ნაკლული იქნებოდა. ეს ჰეროიზაცია და დემონიზაცია, აი ესე გვერდიგვერ მიდიოდა. აი ამის ჩანერგვა მასებში, აი ამის ინდოქტრინიზაცია. და თუ ჰეროიკული შარავანდედით, ასე ვთქვათ, მოსილი იყვნენ პირველ რიგში იოსებ ბესარიონის ძე და მისი გარემოცვა და მერე რამდენიც ვთქვათ ხალხის ფრად გამოცხადდებოდა იმ წუთას ისინი გადაინაცვლებდნენ მტრის ბანაკში და იყვნენ საზიზღარი მავნებლები რომლებიც კინის გუსლით უნდა განადგურდნენ ძალიან დიდხანს აი ამ მტრების ასე ვთქვათ დემონიზებული მტრების ნიშას იკავებდნენ სწორედ მენშევიკები პირველი რესპუბლიკა, თუმცა ბოლოსკენ უკვე საბჭოთა კავშირის მიწურულს არჩეს, რომ სრულად საერთოდ გაექროთ ეს იმიდან, რა ქვია, მეხსიერებიდან და ისტორიის წიგნებში მაგალითად შეტანილიც კი არ იყო აი ეს სამწლიანი ისტორია. მაგალითად მე, როდესაც სწავლობდი, საერთოდ არც კი უსწავლებიათ, რომ არსებობდა ეს სამწლიანი პერიოდი. ანუ პირდაპირ მოხდა დიდი ოქტომბრის სოციალისტური რესპუბლიკა და მერე 21 წელს მოხდა საქართველოს გასაბჭოება. აი ეგ შუაში რა იყო, ამაზე საერთოდ ლაპარაკიც კი არ იყო. ანუ მეხსიერებიდან მთლიანად წაშარეს მერე და აი ასე ვართ დღეს აი ამ მოცემულობის წინაშე, რომ დღეს ჩვენ გვიწევს თავიდან რაღაც ნარატივის შექმნა და ამას საზოგადოების დიდი ნაწილი ეწინააღმდეგება სრულად ქვეცნობიერად, იმიტომ რომ მათში ჩალექილია ეს კლიშეები. დემოკრატია ჩვენი ტრადიციაა. რესპუბლიკა ჩვენი ისტორიაა.